გამარჯობათ, მე ვარ გიორგი ტაბაძე და ეს არის Minecraft-ის gameplay. როგორც ჩემს გაცნობაში გითხარით, მე გადავიღებ ვიდეოებს ძირითადად, ანუ Bed Wars-ზე და Hunger Games-ზე. ეს არის Bed Wars-ის სერვერი, სადაც მე ვეცდები გაუნადგურო სხვებს საწოლი, რის შედეგადაც მე ჩემი გუნდი გაიმარჯვებს. ანუ ეხა მე უნდა ვეცადო იმას, რომ ჩემმა გუნდმა გაიმარჯვოს და ეს არც ისე ადვილია. ამას არც ისე ადვილად ვიზავ. ბევრი შრომა დაგვჭირდება ამისთვის. რადგან ანუ ჩვენ გვჭირდება პირველ რიგში ბლოკები, რომ დავიცვათ თავი. აქ ეხა უნდა გავთხაროთ სხვის ლოგინის მხარე, რადგან გავანადგუროთ მათი საწოლი. ნელ-ნელა ვანადგურებ ბლოკებს, რომლითაც ცდილობენ იმის დაცვას, საწოლის, რაც ყველაზე მთავარია. ცოტაც და მათი საწოლი განადგურდა. ერთი მაქვს გული დარჩენილი, ამიტომ უნდა ვიყო ფრთხილად და არის მათი საწოლი გავანადგურე. ეხლა მე შემიძლია თავი მოღვიკლე და ბაზაზე თავისუფლად დავბრუნდე, რის შედეგადაც მათი საწოლი აღარ იქნება და მე ჩემი საწოლი გაანადგურეს სამწუხაროდ და მეც ვეღარ გავჩნდი. ეს იყო ჩემი პირველი გეიმპლეი, ჩემიანებმა ალბათ საკმარისად ვერ დაიცვეს ჩვენი საწოლი. ეს იყო ჩემი პირველი გეიმპლეი, ამიტომ თუ რამე არასწორად გავაკეთე, გთხოვთ ნუ დამცინებთ, გთხოვთ გამოიწეროთ არხი და მოიწონოთ ვიდეო. ნახვამდის, ეს იყო გეორგიან კრაფტის პირველი ვიდეოთი. ნახვამდის.